ზამთარში თუშეთში ახალგაზრდები არ ჩებიან, იმიტომ რომ ელემენტარული არც სწავლის საშუალება აქვს. არც მაგალითად მაღაზიები რაღაცა საერთოდ არ არის რა. ძალიან რთული კლიმატია და ახალგაზრდები კი არა, დიდებიც კი არ ჩებიან. ისინი რჩებიან, რომლებიც თუშურ ცხოვრებას არიან მიჩვეულები, რაღაც ძალიან დიდი ერთი 80 წლის კაცები, ქალები რა, ბებოპები რა. ძროხები ყავს და იმას წვენიან და ისეთ რთულ პირობებში ცხოვრობენ. მაგრამ ახალგაზრდა ამ პირობებს ვერც გაუძლებს და არც გაუძლებს რა. იმიტომ რომ გვაქვს საშუალება ჩავიდეთ ალმანში და იქ ვისწავლოთ. მე მაგალითად ტურები სადაც ერთი ერთკვირიანი ტურებია რა, მოვდივარ მე 3 დღე ესე ვისვენებ ომალოში, მე კიდე თუ გამოჩნდა ტური მივდივარ კიდე რა. წელს მქონდა საშუალება რომ გამეარა რაღაცა რაღაცა პროექტი იყო იქ თითქოს გავიმარჯვე, მაგრამ სწავლის გამო ვეღარ ჩამოვედი თუშეთში და ვეღარ წავედი მაგ იმაზე რომ სერტიფიკატი მიეცა. ეს ფირმა გაიარა იყოს. უფრო პრაქტიკაში აქვს მაგათ, იმიტომ რომ რავი ერთი 5 წელია 6 წელია რაც ესე დადიან და იციან თავის საქმე რა, მაგალითად ცხენები იქ, ცხენებს ბარგი საკიდება უნდა იქ 1000 პრობლემა და ეგ იციან. და ენაც იცის ფირმა მაგალითად ინგლისური, რუსული და არ უჭირთ რა. ზაფხულში თავისუფალ დროს ეს აღმოხანს ცეცხლსთან ვიკრიბებით ახალგაზრდები და იქ რავი ლაპარაკობთ, თამაშობთ რაღაცებს, თამაშობდით თორე. სიმღერები ასე შემიძლია. კი, სიმღერებიც იციან. ღერიან რაღაც ფანდური, გარმონი, თუშური ტრადიციული სიმღერები.